გერმანულ ბაზა მარმალს ერთობლივ სამხედრო სწავლებას, რომელიც სპეციალურად ქართული სტუმრებისთვის მოეწყო, საქართველოს თავდაცვის მინისტრი ავღანეთში გერმანიის შეიარაღებული ძალების მეთაურთან ერთად დაესწრო. სწავლება ქართველი მშვიდობის მყოფელების მიერ შემუშავებული გეგმით პირველად ჩატარდა და მასში ქართველი, გერმანელი და ლიტველი სამხედრო მოსამსახურეები მონაწილეობდნენ. სწავლებაში ჩართული იყო ამერიკის შეერთებული შტატების საჰაერო ძალები და გერმანული ჯავშანტექნიკა. მოხდა წურთნების ეფექტიანად ჩატარება, გამოავლინეს ჩვენმა ჯარისკაცებმა თავიანთ პარტნიორებთან ერთად ძალიან მაღალი დონე და გენერლის მიერ, გენშტაბის ხელმძღვანელის მიერ გერმანიიდან ჩვენ დავიმსახურეთ ძალიან დიდი მოწონება. მე ვამაყობ ქართველი ჯარისკაცებით. მათ მიერ სწავლების დროს გამოვლენილი ძალიან მაღალი სტანდარტი ერთობლივი თანამშრომლობის კარგ შესაძლებლობას იძლევა. ამის საშუალება წარსულში ხშირად არ გქონია. ჩვენ ვაცნობიერებთ რამხელა პასუხისმგებლობა აკისრიათ ასეულისა და ოცეულის მეთაურებს. ისინი განკარგავენ ყველა რესურს და არამხოლოდ ხელმძღვანელობენ ქვეით და ოცეულს, არამედ მათზეა დამოკიდებული ქვედანაყოფის წარმატებული ოპერაცია. საჩვენებელი სწავლება ძალიან მაღალ დონეზე ჩატარდა.